ჩვენს ტერიტორიაზე შემოვიდნენ 2008 წელს რუსები. აი მე ოფიციალურად მივმართავ, გინდა პუტინს და გინდა მათი შეიარაღებული ძალების დირექტორია თუ ვიღაცა არის. ჩვენ 68 ტანკი უნდა დაგვიბრუნონ რა. ჩვენს ტერიტორიაზე აკრიფეს და წაიღეს. ხო წაიღეს. გიო, მაპატია რა. დამერწმუნე არავისზე ნაკლები ის არა ვარ მე პატრიოტი და ვცდილობ რომ ზომიერი ვიყო. ჩვენთან შემოვიდნენ. აი ახლა აი რა არის იცი? წარანი თuliთაო რო იტყვიან. ისკანდერებს გვიყენებენ ჯავის რაიონში. მე ესეთი ინფორმაცია მაქვს და გავრცელდა ორიოდე დღის წინ. კი, ვისაუბროთ ამაზე უბრალოდ. აი მაინტერესებს, გიორგი. მოდი რა კომპენსაციის სახე დაგვიბრუნონ ეს 68 ტანკი. მაგათი საქმე არა ამ ტანკებს სად განვალაგებთ. ორფელოში განვალაგებთ თუ სად, მაგრამ ტანკები დაგვიბრუნონ რა. და ვსარგებლობ ამ შემთხვევით. ვიცი რომ რუსეთის დაზვერვა თუ ჯანდაბა და ოხრობა კანტორები ყველანი გვისმენენ. დაგვიბრუნეთ ის ტანკები, 68 ტანკი ჩვენი ბიუჯეტიდან ნაკლებია, ჩემი ფულიც არის იქ ჩადებული. ის ტანკები დაგვიბრუნონ. ჩვენი ნებართვის გარეშე ბალისტიკური რაკეტა დაგვიდგეს სამხრეთ კავკასიას. სამხრეთ კავკასიას ქართველები აკონტროლებენ. დაგვიბრუნონ ის ტანკები. აი სანამ ჩვენ ამ საფრთხის მასშტაბებს გავაცნობიერებთ, ბიჭო, დავახეთქოთ რა და მოვთხოვოთ ვლადიმერ პუტინს. კაი, შენ თუ არ მოსთხოვ, მე მოვთხოვ. თავდაცვის სამინისტრო და საქართველოს მთავრობა თუ არ მოთხოვს, დაგვიბრუნეთ 68 ტანკი, გიორგი. ხო, მაგრამ მე მგონი 68 ტანკი რო დაგვიბრუნონ, ამის საფასურად ჩვენ ნებას მაინც ვერ დავართვათ. ეს უნდა იყოს პროტესტის. გეთანხმები, მაგრამ კი ბიჭო, კონტრიბუცია არსებობს საერთაშორისო ლათინური სიტყვაა, ხო? ჩვენს დაუკითხავად ხო შემოიყვანეს სამხრეთ კავკასიაში. არა, მათ ბევრი რამე შეყავთ დაუკითხავად, უბრალოდ ეს მოვითხოვოთ მეთქი, გიორგი, დამიჯერე ახლა. ბატონო დავით, ამისთვის ჩვენ მოწინააღმდეგე უნდა გვცემდეს პატივს, ჩვენი ძალა უნდა იყოს შესაბამისი. გიო, და ჩვენ რომ პატივს გცემენ, ეშინია ჩვენი, ჩვენ დიდი ნაცია ვართ, გიორგი. აი ამ თურქულ, რუსულ გეოპოლიტიკურ ჭიდილში ფასი გვემატება, მოვითხოვოთ რა 68 ტანკის დაგვიბრუნონ. ისინიც დაგვიბრუნონ, ჰამერების, ის კატერების დაგვიბრუნონ და კეთილი ნემონდა აი როგორც ღირსეულებს ისე მოგვექცევენ. ბატონო დავით, ჩვენ რა თქმა უნდა საგარეო პოლიტიკური სპეკულაციებით არ უნდა დავკავდეთ ამ ჩვენ არა გატაცებული. არა, ეხლა ჩვენი იურიდიული სივრციდან წაიღეს ტანკები. არა, კანონად მოიქცნენ. ჩვენ ეხლა საუბარია იმაზე, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ პროგნოზირებადი პარტნიორები, სტაბილური პარტნიორები. ანუ ესეთი გადადგა ნაბიჯი და ეს მხოლოდ 68 ტანკი დაგვიბრუნონ. რა არის 68 ტანკი? 3500 აქვს ფონი. ხო, მაგრამ ეს მხოლოდ 68 ტანკი, ანუ მხოლოდ ტანკების დაბრუნება ხო არ არის, ანუ ის რას შეცვლის, ანუ ეს ტენდენციის მაჩვენებელი არ იქნება. ერთის მხრივ მათ ეს ტანკებიც რო დააბრუნონ და თუ დადასტურდა რომ ჟესტი გაგვიკეთა რა. ხო, მაგრამ უარესი ის რო ჩვენ ტერიტორიაზე ბალისტიკური, უბრალოდ ბალისტიკური არა, ფრთიანი რაკეტებია ეს და ეს სარაკეტო კომპლექსები განალაგეს, ეს უკვე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. იცი რა, ჩვენ წესით და რიგით, აი პატიოსანი და ღირსეული მეზობელი რო გვყავდეს, უნდა ეთქვა ჩვენთვის, რომ ვაპირებ ბალისტიკური და პატიოსანი და ღირსეული მეზობელი რო გვყავდეს, ჩვენ არ გვექნება სამხედრო კონფლიქტი. რა ეხლა დიდი ბოდიში რა. ჩვენ რა თქმა უნდა ეს არის სამუშაო თემა, მე ეხლა მზად არ ვარ ამაზე საუბარი, იმიტომ თუ რამის მოთხოვნა მაშინ რა მზად. არა, მაგიტო უბრალოდ ეს მხოლოდ ტანკები არ არის თემა, ეხლა ტერიტორია გაცილებით უფრო ძვირფასი აქვს წაღებული, მათ ჩვენი ტერიტორია აქვს დაკავებული, მათ აქვს ჩვენი მშვიდობიანი მოსახლეობის, უბრალოდ ჩვენი მოქალაქეების. დავიწყოთ რა. კი ბატონო, მე დავით, ეხლა წინააღმდეგი ხო არ ვიქნებ, მაგრამ კარგი მიზეზია ბატონო დავით, ეხლა მე მიუხედავად იმისა, რა განცხადებას გავაკეთებ, აქ ტანკებს არ დაგვიბრუნებენ ეხლა, უბრალოდ ეს არის ძალიან დავაბრუნებ, აი, დათო, ესა გიო. აი მართლა გეუბნები რა, აი ჩემი ცხოვრების მიზნად დავისახავ, რომ ის ტანკები დავიბრუნოთ. უნდა დავიბრუნოთ რა. ბატონო დავით, უკეთეს ტანკებზე გაქვს პრეტენზია და სისხლით, ეს არის შუგრული ფულით გაკეთდა. დიდი ფულია გადახდილი 68 ტანკში. ხო, მარტო ტანკებზე არ არის აქ ლაპარაკი, ჰამერებიც წაიღეს, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჰამერები რა არის, ოთხი ჰამერი არ წაიღეს? ხო, ისიც უნდა დავიბრუნოთ. ის კატერები რო წაიღეს, ამერიკული ნაჩუქარი იყო საქართველოს სახელმწიფოსთვის. ისიც უნდა დავიბრუნოთ. დავიბრუნოთ რა გიო რა. კი ბატონო დავით, ეხლა წინააღმდეგი არავინ არ არის, მაგრამ ეს არის დიდი სამუშაო პროცესის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. რა გახდა ესეთი? ისკანდერები ჩამოგვიყვანეს ჩვენს დაუკითხავად? ბატონო დავით, 25 წელი აფხაზეთი ოკუპირებული აქვთ ეხლა და ისიც უნდა დავიბრუნოთ. გიო, მართლა გეუბნები, უნდა დავიბრუნოთ.